6 წელი ისასაკია, როდესაც ბავშვი მიდის სკოლაში და შესაბამისად მეცადინეობაც უწევს. ფიზიკო პირველკლასელია. მანამდე ის მთელ დროს თამაშს უთმობდა. ახლა კი უწევს შეეგუოს ახალ გარემოს და დრო მეცადინეობისთვისაც გამოყოს. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და რასაც მშობლებმა ძალიან ადამიანური ყურადღება. Ეს არის ჯერ კიდევ ასაკი, სადაც აი ეს არის ბავშვი თამაშიდან გადადის სასწავლო რეჟიმზე. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ყველა ის სიახლე, რასაც მას მეცადინეობის ახალ სასკოლო გარემოს თავაზობს, ოჯახურ პირებში სულ თამაშით მიდიოდეს. სკოლიდან დაბრუნებული ბავშვი სხვადასხვა ინფორმაციით არის დატვირთული. ამიტომ მაშინვე ნუმიაყრით შეკითხობს სკოლასა და ნიშნებზე. მიეცის დრო განიტვირთოს, ისადილოს ან ითამაშოს. Როგორც ფსიქოლოგები ამბობენ, ბავშვის მეცადინეობა ერთგვარი რიტუალი უნდა იყოს და ის ყოველდღე ერთი და იმავე დროს შეასრულეთ. შეეცადეთ არამეცადინოთ ღამის საათებში. ყველა ბავშვი თავის რიტმში მეცადინეობს, მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ პირველკლასელი ბავშვისთვის რეკომენდებულია უწყვეტი მეცადინეობა მხოლოდ 9:30 საათის განმავლობაში. შეეცადეთ მიეჩვიოს დამოუკიდებლად მეცადინეობას, თუმცა პირველ თვეებში სასურველია აქტიურად ჩაერთოთ მისი დავალებების მომზადებაში. Ანუ ხშირად გვაქვს ხოლმე ჩვენ ლექსიკონში რა შეიძლება ხარი მეცადინება, მაგალითად აღარ წახვალ სასეირნოდან, აღარ ჩახვალ სათამაშოდ. პირიქით, აი აქ კვდედამ ძალიან დიდი მნიშვნელობა უნდა მიენიჭოს და დიდი ყურადღება ვით უნდა გააკონტროლოს, თუ შეიძლება ითქვას თავისი ლექსიკონი. გადაიტანოს თავისი მეტყველება დადებით ტერმინებში. პირიქით, უთხას ეს რომ მოდი ხარ ჩვენ უცებ ცოტა მიმეცადინოთ და მერე შე აი ამის მერე წახვალ აუცილებლად ეზოში. ანუ მას მერე ექნება უკვე ჯილდოდ მიიღებს. აუცილებელია ბავშვს შეუქმნას ისეთი გარემო, სადაც თავს კომფორტულად იგრძნობს. მაქსიმალურად შეეცადეთ თავი მის მდგომარეობაში წარმოიდგინოთ. ის ჯერ ახლადგამს პირველ ნაბიჯებს და მისთვის ყველაფერი სიახლეა. ამიტომ არ მისცეთ შენიშვნები და ხშირად შეაგეთ შესრულებული დავალებისთვის. Unda qos avtsilablad sasiamano garemo artsert chemtkhovashi deda unda gabrazdes imaze ro rogor ver dakhaze khas tsori khaze rogor ver chamolosva da rogor ver gaigoras nishnavs es erts ro erti miumatos imiton rom es chventvis didebistvis ares zalyan marte magram sinamdeloshi bavshish bavshistvis es seriozuli shroma avtsilablad unda gamichnas mshobolma zalyan didi mutmineba unda sheetsados ras qolapiri bavshistvis sasiamano da saintereso gzit iqos mitsotebuli da avtsilablad unda shiakho მისი ასეთი ყველა წარმატებით დასრულებული დავალება. გაითვალისწინეთ, რომ ყველა ბავშვი ინდივიდუალურია, ყველას განსხვავებული ათვისების უნარი და საშუალება აქვს.